კაი, всё, გადაწყვეტეთ, მე არ გიყვარს ბევრი ამბავი. არ ვიცი, გადაწყვეტა, ეხლა რომ დავწყვეტე, გადაწყვეტეთ, დათვალოს მეტას. ხო, მაგას გიგნით. ეს როგორ გული რა შენ თქვი ეს გვინდა? ბაბი, თუ ხარჯია, ხო, ბოლომდე გადა. ბაზარი რამეა, იცი რომ ეს მე 62-დან 36 ავიღო თუ 42. 42. ოღონდ მე ნახე რა ხდება შენ აქ ჩება 30 მეტრი. 18 მეტრია. ამ 30 მეტრში ეს გამოდივა სადღაც 500 რაღაც მეტრი რა, ისე 500 რაღაც მეტრი გამოდივა ეს. აქ ორ სერიალს ჩავტევთ მე და შენ. ვერა, იქაც დავიდეთ, ანუ უკან? არა, ვერ გაიგე რა. აი, იქ არ გავიდეთ უკან, მაგრამ აი ამაში ორ სერიალს ჩავტევთ მე და შენ. ხო და ვერ ჩავტევთ. 30 მეტრში. ხო, რამდენი გვინდა? მაშინ გავიდეთ, ამასაც გავწევთ. ესეც 42 რამდენი ვიყავით. ხო, მაგრამ ეს უკვე ძალიან შევსწავლეთ. Ну, машин ეს იყოს 36 რა. ეს უნდა დაილაპარაკო შენ იოსთან და დემნასთან და იმასთან რამდენად რეალურია. რეალურად ესეთი სტუდია, ხო? ამ ქვეყანაში არავის არ ექნება. ეს უბრალოდ სამია, კონტაქტებიც არ გვაქვს ეს დღე. შეიძლება ის მომდე კენჭი ვიყავ, მაგრამ ახლა ხამბავი რა არის? სანდრო გადადგა. ეგ იმას ნიშნავს, რომ ვეღარ მოხსნია. რადგან ვეღარ მოხსნია, იმიტომ რომ უკვე მოვალეობის შესრულებლად შეესთავაზა აკადემიურ საბჭოში, იყავი ვიდრე ჩვენ არჩევნებმა, არჩევნებ ჩავატარეთ. Okay, bring that home.